ქუთაისის საბავშვო ბაღებში ზამთრის არდადეგები დასრულდა. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში სასწავლო სააღმზრდელო პროცესი 22 იანვრიდან განახლდება. როგორც აიპ ბაგაბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი დავით წიტაიშვილი აღნიშნავს, ქუთაისის 37-ვე საბავშვო ბაღი მზადაა სასწავლო პროცესი განაახლოს. ქალაქში გვაქვს 37 ბაგაბაღი, 37-ვე მზად არის მეორე სემესტრის, ასე ვთქვათ, დასაწყებად, ბავშვების მისაღებად. ჩვენ ეს დღეები ინტენსიურად ვიმუშავეთ, ყველა ბაღში ვიყავით, შევამოწმოთ ინფრასტრუქტურული მდგომარეობა. მზად არის, ასე ვთქვათ, ბაღები ბავშვების მისაღებად, ყველანაირი თვალსაზრისით, და სწავლა დაიწყება, განახლდება, ესე რომ ვთქვათ, 22 იანვარს.